გრძელი ნათელი დღეები ასე ქვიანან ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ახალ ნამუშევარს, რომელიც მსოფლიო პრემიერაც ბერლინალეს ფორუმის ოფიციალურ პროგრამაში მოხვდება. ნან ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის გრძელი ნათელი დღეები ქართულ გერმანულ ფრანგული კოპროდუქციაა, რომელიც 90-იანი წლების საქართველოს ასახავს და 14 წლის გოგონების ისტორიას ყვება. Ფილმის 90-იანი წლების ფონზე ვითარდება მოქმედება და არის ორი მეგობარი გოგონას ისტორიის შესახებ, თუ რა ხდება მათ ცხოვრებაში, როგორ ვითარდებიან, რა გადაწყვეტს.